Ვიგო, სადა? არიქა, ვიგო, გენიცო. ვიგო, გასაღები არიქა. შენი ჭირი ბდომგვია და ვიგარა. ესე გეხოცები შენი ჭირი. ბაკო, ეხლა ვერც იცამი რა. ბერანგი, სტრაფა, სტრაფა. არიქა, ბერანგი. არ დამაცა. მიდი, მიდი, მიდი. ოახ, დამაგვია. ვაიმე, დედა, გარდიკო რა. გერგი რეჟიმი რა. აი ესე გეხოცები ზუ შენი ჭირი მე რა. დედა, შვიდაც ცოტა რა. ვიგა, არიქა, სტრაფა, სტრაფა, სტრაფა. ვიგა, დაურეკე დედა შენს რა. ხო ხოვე რა. აი ესე გეხოცები. ბერანგი მომიდეს რა. დაიძოს რა. ბატონო, გენეცოლი, შენი ჯირი გაჩერდი მამიკო რა. ბატონო, შეიძლება სიურპრიზი მაქვს? ხო, რა სიურპრიზი? რა და დედა ჩემი არ მოვა, იმიტომ რომ ძიძავიშობე. უი, გასაბო. ხო, ჩემმა დაქალმა მიშოვა ისეთი თბილი, ისეთი საყარო, ისეთი კეთილშობილი ადამიანი, რომ რა ვიცი რა გითხრა. ვიგა, გენეცოლი, ძალიან კარგი, იცი რა ვიფიქრე ვიგა. რახან დედა შენი არ მოვა. ბავშვი ჩვენი რად გაჩერდებოდა მარტო. დილისი უმოგდა. აი, ბატონო, კარგია. არი კაცსმელი, არი კაცრაბა, რაბა. ვიგა. ფეხსაცმელი, რაბა. არი. ეს ძიძაკი კარგია, მაგრამ რა გაიცნაირად, იცი? ღელავ და ნერვიულობ. აი, თითქოს ძიძას მაინც არ ვენდო. ბირა, ვაიმე, დედი. ზუკა გაჩერდი რა, მამიკო რა. ფეხოცები გაჩერდი რა. აცოქი ყავს. ხო, მიდი, მიდი, მიდი. რა ვქნათ? გასარენდობი, ვიგა, გენაცვალე, რატები ხარ შენ? ვინახარ? ხო, წინა ძიძას ესე ხო იყავი. გეხოცებოდი, ვიგა, გენაცვალე. ნუ ნერვიულობ, კარგი ძიძა, კამერა დავახენე, გახურებინე, შემიძლიათ იქცება, გაიგაზრდილია, გაიცითხა, გაიფასუხი, გაიმკერდი, გაიტუში. რა დაუწუნე ვიგა? აი ზუსტად ეგ დაუწუნე, რომ გამომილენ ჩაქმარი. ო, კარგი ვიგა რა. მაგას ხო და გაიმკერდი, მე ხუარ ხუნა ვიგა რა. რა ჩემი ბრალია ხო? აი მე მოვიდა. მოვიდა. ჟაკედი. ჟაკედი არიქა. გამარჯობა. გამარჯობა. ვაიმე, დედიკო, მომწარე. ზუკა, ვაიმე, ხوار შემეშა. რა, ხო სურათ მოვედი. კი, კი, კი. და გამარჯობა, ჩემ უცებ შემწვის. ვლიკა, ხო თქვენ? ვაიმე, ხის ზლისა მოვედი, სადა მოსვე შემეშელა თქვენ? ლიკ, ლიკა. ვიკა. ვიკა, ჩემო კარგი. გაიცანი ბაკო ჩემ მეუღლე. გამარჯობა, ბიფშაა ძიმა გრუზინსკავა ესტრადი. ისეთოში ხათუნა ჭოიძე ჩემო. ჯიმის ფილი გინოცოლე ბაკო გინოცოლე. ეს ვინ არის? ზუკა ჩვენი ვაჟი. ზუკა ჩვენი ბიჭი. ზუკა დედიკო. გაიცანი ხათუნა ძიძა. გამარჯობა ზუკა. გამარჯობა მამიკო. ზუკა მე იცი ვინ ვარ. აა ხათუნა ჭოიძე გაგიგია? აა ეგრე ხო. რა გამოწვეული თაობა მეტოჩი. ასარი გაქვია სახათუნა ჭოიძე. რა გამოცდილება გაქვთ ერთი აბა საერთოდ? ვაიმე, რა ვიცი, 35 წელია ჩემო კარგო ძიძა თბიჭო. შახევარი თბილისი ჩემი გაზრდილია. კიტოვანი და ჯაბა ჩემი გაზრდილები არიან. რა საუკეთესო ბიჭები დავახელე მართლა მაგათ განა. მასო. კაცინო წუწერით მე ზარდაფია. რა და მე ბავშვი ეხლა რა თوار მიაწოდე თავი და ის თავისი ვერ მიხვდება რომ სიყვარულში გასდარდო რო გარდი ბავშვია წამედი დროზე არის აი მოკლედ ხაცო ჩვენ ხარ ოქე ხმა დავალ და მე ყარჩი გიჩლით ხეს ფე გადი მე მიხედავ დანარჩეს თუ რამე არია გასაკეთებელი დაგვირეკავთ თუ რამე რა თქმა უნდა ვიკა გენაცვალი აბა რაზე არის საუბარი ჩათა ჩათა ვიკა ბაკო გავედი ჩათა ვიცმისო დასაკებულები ხართ და ეს ხო ყველაფერი ის არფერზე არის ნერვიულოდ ჩემო კარგო ხო? აბა დრო. კარგად ჩემო კარგო. რამეა დაგვირეკეთ რა? რა უთუ? აბა ხე, აბა ხე. უსა დუცილოპლად დაგვირეკო. მე მეგიპოე, მაგრამ მე აქ მიგიწი რომ ყველაფერი გასაგებია. გაიგენეცოლე. დემეცტა. ვაი, ეს რა კარგი ის არის, სახლი არის. ეს რა არის? ო რა საბობ ფრანგული დუხი თუ არ დაისხამ სოფლელმა ისე ვერ გავა ხო სამსახურში ეს მე უფრო გამომადგება ეს რა არის ვაი მე შანელი როგორ მიყვარს ვაი ეს რა ასხი ამაში კაცო რა არის სადეზინფექციო რაღაცა ჩაგისხავთ შველო არ უნდა თქვა ამაში რა ასხია რა უბედური ოჯახია რა არის ესა ვაიმე ეს დაიწყო ეხლა და გავგიჟდები დაიწყო დაიწყო და მე კიდევ ლაპარაკო ფაქა ვითომც როგორ იწევ ამას როგორ უნდა აუწიო შვილო მოდი რა მითხარი რა ხა
თუნდაც ისა მე არი მინდა მაცად ერთი წუთი სერიალი დაიწყო შვილო მაცად თუნდაც არი მინდა მე შეიძლება ერთი მომისმილე შვილო მე შენი ხათუნა დეიდა არა ვარ ყველანი თავისუფალი მე ვარ ქალაპატონი ხათუნა ან ხათუნა ჭყოიძე ბიფ შეეძივა გრუზინსკოი ესტრადი და წყალი თუკი და შენი თუნდა დალიო მიეჩვიე შვილო ცოტა დამოუკიდებლობას ინულით ხათუნა ჭყოიძე ორჯერ არის მეორეს შვილო. დედა! ვაიმე რამეს ის ღება ეს ბავშვების ჯღავილი ახლა რამის ინერვები მაკაკა. დედა! ბნაი დაჩინა მაგურებინა სერიას ვერაფერი ვერ გავიკერა ცეულება ახლა. აი უყურე ახლა ბავშვი ქვია მას. ბავშვია ესა. ჯანდაბადილი დაბი. ვაიმე, ერთი წამი მოიცადე, რაღაცა ვერ ვისვენებ რა. კამერაში უნდა ვნახო ბავშვი რა შობა. რო წამოვიდეთ, იქნება ტირილი დაიწყო. შენი ჯირი მე რა, არ გინდა რა გიხოცები. ერთი წამი. დაუტოვე, იყოს რა. ვაიმე. ვაიმე, ტირის თუ იცინის, ჰა? კარგი. რა? ვაიმე, ტირის მე მგონი. დამელოდე. გაა! ბნედა შენა, შედი შენ ოთახში. დედამოტა. აი ხლა უყურე რა იკადრა ამ უძრდელ მამას ბავშვი ქვია ხლა შენა ამ ხლა გასაკულება კადრო რა გეტყობა ხლა შენ ოჯახში ხარ საერთოდ გაზრდილი რო ხარ მაგითო ხარ არასაკმარელი ბავშვი აი მე რა ბავშვი არაფერი ცნებლობას უთამაშობდით რაღაცა ისა რატო მობრუდით არაფერი ზრატო მომრუდი ჩემო საბუთები დამრჩა და მაგი საბუთები ვაიმე ხო ძალიან საყვარელი ბავშვია მე ვიტირებს დამირეკე რა ძალიან არაფერი ვთამაჭობდი უბრალოდ ისეთი кай ბავშვია რო кай დაქტორ ხო კარგი ჩემო კარგო კარგი ჩე თუ რაღაცა დაგირეკე კარგად დედიკო კარგად ხო დაგირეკავ დაგირეკავ ჩემო კარგო კარგად იყავ დედა ესენი ვინ არიან მე არ ვიცი რა ესენი ვინ არიან მართლა რა ხო! ხო, ციცო, მივედი, კი, მივედი და დავქნა, ხო, გოგო, ბავშთანა ვარ, ხო. ისა ხო ციცო, აბა რა ვქნა ხა ციცო, ბა ისა, დიდი არაფერი ხელფასი მარა, ცოტა ამათ ეკანება სახში რაღაცა, ცოტა ხელფასის და რაღაც გავიტან ესე დავს. კარგი, ხლა მე მგონი ძილი უწევ და უნდა დავაკეთო, დავაწინებ და მე მოგიყვები, ხო. სადავიდა ნახე, ჩამოდი ბიჭო დაგირეკავ მე. ჩამოდი შვილო, სადახმეთი შენა ნორმალური ხა. აუ, ჩამამიღვანე. ვაიმე, გეხვეწები, ერთი წამი დამელოდე რა. კიდე უნდა ვნახო კამერა. შეგი, აი ესე გეხვეწე, ნუ დამაგვიანე. მე ვიწერები რა მოგივიდა გოგო რა. რასაკეთებს? ჩამამიყვანე და მეხმანე. ვაიმე, რა გავაკეთო ახლა? მე აგიყვანე რომ ჩამოგიყვანო? აბა, როგორ ჩა? იყავი ახლა მანდა. როგორ წახვედი ისე, ისე ჩამოდი. ვაიმე. კარგი გეხვეწე. კარგი გეხვეწები რა, აღარ შემიძლიანე. აჰა, მოშეგძლებია. ჯანდაბა. ვაიმე, მოხლე დიდი ზე. ესა ბავშვი მაგაც როგორი მოკნილი ბავშვი არის. დამავიწყდა რომ ზუკასთვის მეკოცნა, დედიკო, მოდი დავიში. დიდი დედასთან აკოც ზუკა. ვაიმე, რატომ დიცხა? ისე მომეწება, ისე შეუყვარდი, რომ თუ არ უთხარი, კი არ მიდის სადმე ჩემი იმის ნებისგან. ვაიმე, რა ასლაპარაკო ხათნა, დედიკო? ზუკა, მიდი, მიდი აკოც, მიდი აკოც. ცოტა დი, მოდი. აი ესეთი საყვარელი ჩემი პატარა, ჩემი სიხარული, ხათუნა. დამირეკე თუ რა არა რა რასქვია დაგერეკავ კი არა ზარზებს ივარ ჩათვალე 24-ის შვიდზე კარგი ჩემო კარგო თუ რაღაც არის ნერვიულო კარგად დე გაკვეცია ბა კარგად შვილო არის ნერვიულო კარგად გამოდი აქეთ რა წადი შენ ოთახში შვილო ითამაში რა შემაყწუკე მართლა ვეღარ გამიკერას ლაპარაკობე მოძიე ხლა იმას ვითამაშო თა და წადი დამანებე თავი მოვია ვივისა დახუჭობანა ვითამაშო წადი დაიმალე წადი სადამდე სადამდე და 6 საათამდე დაიხუჭე მიდი და მე მე წავალ წადი დაიხუჭე შოკოლადი მინდა ვაიმე ეს ვინ არის შოკოლადი მინდა არ არის შვილო შოკოლადი სად არის შოკოლადი აგარ გამოდის ეს შოკოლადი რა ფქნა ფაფას გაჭმე ვაგე რა გე რა დაგიტოვა დედა შენ ფაფა აი აი აი
აჰა, აი ეგ ნამუნამო, აბა გასიჭე, მოგიდე შეთითო ხელი. მოგიდე, მოდი, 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 გამიღე პირი. გამიღე. ეს რა არის ეს ტიპი? ეს კაბა რატო ვერ დავინახე წეღან? რა кай ატლასის მოსასხამი ქონია იმ სოფელს და იმას რა თუნდა მე რა არ მომიხდება თუ რა? ვაი, მოხვედი. რატო გაცვიათ ჩემი ზედა? არა, ბავშვმა დედაო, დედაო და დედობა დედას ვაკეთებ. დედა! დედა მოენატრა და შეიძლება ცმელი დედაო, ვისაც გელიო. კარგი. ხო, ისეთი კარგი ზე მოგვიხდა ხო? აა, კარგი. ხო, რატო მობრუნდი, ჩემო კარგო? ვისაც სუნამოს დასმოთ, ხათნა, ხოიცი ქალები. მაინც პრანჩია ხალხი ვარ. სუნამოს გარეშია, ბავშვი კი არ ქალი, ქალი როგორ არის? ო, ჯემო, კარგო არის ნერვიულო არაფერზე, ჯემო, ისეთი საყვარელი ბავშვი არის. თუ მაინც ღელავ რა. მართლა რა ვიცი რა, მერთმა გიგიმა. კარგად, ჯემო, კარგო, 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 არაფერზე არის, კარგო. კოზი დააგდო, დააგობოთ, კარგად. დედა შემაწუხე, მოკლედ რა, შენს გადამკიდებებს სერიას ვერ უყურე. რა გამიგო ეხლა რა დაილაპარაკე სამბატონო. мама! ეხლა мама. мама და ჯანედაბა შენ კიდე დაეთრე ვაი კაფ კახფასთან мама შენ. რა თქო? რა თქო გოგო? ვისთან მღალ? გაჩერდი გოგო რა ღალატო გარდმიჯერ ხო რა? ეგო ჩვენს წინა კორპუსში ხო? მერე მაგისტრის ჩვენი წინა კორპუსი არ გამოდივარ წინა მეზობლები? შეგონი ხარ ჩემი საყვარელი? ო აა ანუ გამოდის რომ კახპაო ჩემზე თქო? აი ხა რა გამო. აი მე მაგას რა შეგედე? რა შეგედე გოგო? გამოჯარიმებს. აა ქაბატონო ხაზნა იცით რა არის? ძალიან უკმაყოფილოები ვართ თქვენით რა. აი გაკვირდებით და ძალიან უკმაყოფილოები. ბოდ რა თუ მე ძაკმაყოფილი. რა რა ქაბატონო ხაზნა ჯერ ერთი ჩემ ბავშვს რატო ეჩხუბებით? მეორეც ერთი კარადაზე რო ავიდა და ჩამოვარდა რატომ არ მიაქციეთ ყურადღება? და მესამე. ბოიმე. რატო? ჩემ ნივთებში რატო იქეთებით სანამ? ბოიმე, საიდან მოიგონე შვილო? საიდან მოიგონე? სოფიო. ნაი? ბოდოქში. ნახეთ ვიდეო. ა კარგი რა, ეხლა შვილო ბიკა მონტაჟია, ეგ ეხლა დაწესულელეს. რა მონტაჟი? ჩემი დაგენებული კამერა, კორცეთს გიერ დაუღენებია ვიღაცა. ბოიმე, რა შემოგ? რა? ბოიმე, მერტო. რა? მერტო შეიძლება ისიც რომ. ბიკა, ბიკა. ბიკა, მერტო. ქელმა ისიც. აი, მერტო. ამის შვილი ბაბრალებს. დაწესულელეს. ბოიმე. რა? აი, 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 აი